ექვთვეში 200 მილიონი დოლარი იყიდა ეროვნულმა ბანკმა ლარის მკვეთრი გამყარება რომ შეეჩერებინა. ახლა უფრო მკვეთრად ეცემა და ხელს არავინ უშლის. ექსპერტთა აზრით მთავრობას უბრალოდ სუსტი ლარი აწყობს. ლარის ვარდნა საერთაშორისო იმიჯზეც მოქმედებს. ინვესტორს ციფრები დოლარში გადაყავს და მისთვის ქვეყნის ეკონომიკა მეორე წელია იკლებს. მშპ დოლარში შაშან 20%-ით შემცირდა. წელს პირველ კვარტალში კი კიდევ 10%-ით. Agrodazgova didi blepi romelis byudzhet milionebi ujdeba zaralis anazgaurobis natsval fermerebs kredits uformeben da uaresat azaraleben tavroba problemas verkhedavs nakhet shabats biznes kuriershi.